როგორ ფიქრობ, შეიძლება ოცნებას მოუწიოს, მოუხდეს გადათამაშება პოზიციების და აი მივიღოთ მოცემულობა, როცა ყველაზე ძლიერი პარტია ახლა ვაღიაროთ დღეს ქვეყანაში შესაძლოა დავით უსუფაშვილის მხარდამჭერად მოგვევლინოს, რაზე იქნება ეს დამოკიდებული, აი გია ხუხაშოვმა დაუშვა ასეთი გადათამაშების ალბათობა. მინდა გითხოთ, რა შემთხვევაში განიხილავთ თქვენ ასეთ განვითარებას? დიანა, მინდა მოგახსენოთ, რომ როდესაც ლაპარაკია დამოუკიდებელ კანდიდატზე და ოცნების მიერ წახალისებულ დამოუკიდებლობაზე და თავისუფლებაზე, ეს სრულად არნიშნავს მათთვის დამოუკიდებლობასა და თავისუფლებას. სალომე ზურაბიშვილი, დიახ, არის ის დამოუკიდებელი ბრჭყალებში კანდიდატი, რომელიც თავიდან ბოლომდე არის შეთანხმებული ქართული ოცნების ერთპიროვან მართველთან, ბიძინა ივანიშვილთან. ანუ ის არის ივანიშვილის მიერ წახალისებული ეს არის ივანიშვილის მიერ წახალისებული დამოუკიდებლობა? ეს არის ივანიშვილის გაგებით დამოუკიდებლობა. წახალისებულს ვერ ვიტყვი, ეს არის ის დამოუკიდებლობა, რომელსაც ივანიშვილი ეძახის დამოუკიდებლობას. დავით უსუფაშვილი კი არის ძალიან პრინციპული ადამიანი, მას ასეთი დამოუკიდებლობა რონდომოდა, რომელიც დღეს აირჩია ქალბატონმა სალომემ, დამორწმუნებით იგი დარჩებოდა ქართული ოცნების პარტიაში და მას როგორც ქართული ოცნების დამოუკიდებლობა ან სულაც პარტიულ კანდიდატს ვიხილავდით ამ არჩევნებზე. ასე რომ, დიახ, დამოუკიდებლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასეთი დამოუკიდებლობა ან თქვენ არ გინდათ მართველი გუნდის მხარდაჭერა, ასეთი სურვილი რომ გაჩნდეს მართველ პარტიაში? ჩვენ გვინდა ქართული ოცნების მხარდაჭერების, საქართველოს მოქალაქეების მხარდაჭერა, ქართული ოცნების პარტიის მხარდაჭერა, რა დამოუკიდებლობას გულისხმობს და როგორ თავისუფლებას გულისხმობს და როგორ ინსტიტუციურ პატივისცემას და ინსტიტუციურ დამოუკიდებლობას ლობას გულისხმობს, ეს ჩვენ ვნახეთ გიორგი მარგველაშვილის შემთხვევაში და ზუსტად ვიცით, რომ ქართული ოცნების გაგებით დამოუკიდებელი პრეზიდენტი ამ საქართველოს, დღევანდელ საქართველოს სამართლებრივი სახელმწიფოს მშენებლობის გზაზე უტყუარად დამდგარ საქართველოს ნამდვილად არ ჭირდება. დიახ, ჩვენ გვინდა ქართული ოცნების მხარდაჭერების ჩვენი მოქალაქეების ხმები, მაგრამ პარტია ქართული ოცნების მხარდაჭერა, ეს არნიშნავს იმ დამოუკიდებლობას და ამიტომ ჩვენ ასეთი მხარდაჭერა ვარ. ჩვენ ახსენებთ წახალისება პირადად ივანიშვილისგან. სასახლის თემა არის თემა, იყო თემა და დღემდე რჩება, სხვათა შორის თავად